თევზის და ზღვის პროდუქტების მოხმარებით ისლანდია ლიდერია. სადაც წელიწადში ერთი ადამიანი საშუალოდ 90 კილოგრამ ზღვის პროდუქტს მოიხმარს. ამ რაოდენობით არც ერთი ქვეყანა, არც ერთი სახეობის ხორცს არ მოიხმარს. ერთი ადამიანი 73 კილოგრამ თევზის პროდუქტს მოიხმარს მაკაოში, ჰონგ-კონგში ეს მაჩვენებელი 65 კილოგრამია, სეიშელზე 56 კილოგრამი. საქართველოს რაც შეეხება, ჩვენთან ხორცის სახეობებს შორის ფრინველის ხორცის შემდეგ თევზს ყველაზე დიდი რაოდენობით მიირთმევენ და ერთ სულ მოსახლეზე მაჩვენებელი 10 კილოგრამს აღწევს ზღვის სხვა პროდუქტებთან ერთად. სოფოდიას ამიძისთან ორგანული აკვაკულტურის განვითარების ასოციაციის ფორეჯის თავმჯდომარესთან უნდა ვისაუბროთ. საქართველოში ზღვის პროდუქტების და კონკრეტულად თევზის მოხმარების და ზოგადად ამ ინდუსტრიის განვითარების შესაძლებლობებზე და გამოწვევებზე. მოგესალმებით, სოფო, მადლობა ამის, რომ ხართ საქმიან დილას სტუმარი. პირველ რიგში, რაზეც მინდა ვისაუბროთ, ვიზუალ კაპიტალისტის სტატისტიკა მოვიყვანე ახლა ეთერში. საქართველოს ბაზარი, მიუხედავად ისა, რიცხვები ასეთ რეალობას გვაძლევს, თითქოს არ ხასიათდება ზღვის პროდუქტების აქტიური მოხმარებით. როგორი არის ბაზარი, რამდენად არის მოთხოვნა და საიდან კმაყოფილდება ეს მოთხოვნა და არის თუ არა შესაძლებელი, რომ ადგილობრივი წარმოების თევზი იყოს შეთავაზებული ამ ბაზრისთვის? რა ვითარება გვაქვს? მოგესალმებით, დილა მშვიდობისა. მოკლედ, აკვაკულტურაში ძალიან ბევრი ცვლილებები ამ ბოლო პერიოდში, რაც შეეხება ბაზარს და მოხმარებას. მართალია, სტატისტიკური მაჩვენებლებით საქართველოში სამწუხაროდ ნაკლებად მოიხმართ თევზს, თუმცა ბოლო პერიოდში ეს მაჩვენებელი გაუმჯობესდა, რა თქმა უნდა. ადრე თუ იყო პირობითად 6-7 კილოგრამამდე მოხმარება ერთ მოსახლეზე, ახლა მაჩვენებელი, რა თქმა უნდა, ცოტათ მომატებულია. აი ამას ხარზე ქალბატონ სოფო, ნახეთ, უფრო ცნობიერება ალბათ იმის, რომ თევზის პროდუქტები საკმაოდ მნიშვნელოვანი პროდუქტია კვების რაციონში და შესაბამისად ამიტომ. გარდა ამისა, ხელმისაწვდომობაც უფრო გაიზარდა ამ პროდუქტებზე და ვფიქრობ, რომ უფრო მეტი მოთხოვნა წამოვიდა. თუმცა არა ესე როგორც ცხოველის ხორცი, მაგალითად ხორცი და ფრინველის ხორცი, თუმცა თევზსა აქვს თავისი დადებითი მახასიათებელი, ეს ყველა მიცის. მაგრამ ნახეთ, როგორი არის ზოგადად დარგში დღეს აკვაკულტურის მიმართულებით, თქვა ბევრი ცვლილებები, ბევრი საინტერესო სიახლეები, თუმცა დარგი ისე არის დღეს იმ გამოწვევების წინაშე, რაც წლებია ვებრძვით აი ამ მიმართულებას. რა გამოწვევებზე არის საუბარი და სიახლეები ახსენეთ, რაც აკვაკულტურაში გაჩნდა ბოლო პერიოდში? ნახეთ, გამოწვევები ისე ურჩევა, მაგალითად კომბინირებული საკვები, რაც თვითღირებულების თევზის წარმოებაში, ეს არის სახმელეთო მეურნეობის გულისხმობს, თვითღირებულების 70% შედგეს და საკმაოდ ძვირია დღეს, ჩვენთან იმპორტ არ ხდება დღეს წარმოება და კომბინირებული საკვები იმპორტირებულია. ასევე გამოწვევად რჩება ისე ვიქტიოპათოლოგიის და ლაბორატორიის საკითხი დარგში და ვფიქრობ, რომ უახლოეს პერიოდში ეს გამოსწორდება, იმიტომ რომ სიახლეებზეც გადავალ 2023 წლის 1 მარტიდან ქვეყანაში ამოქმედა კანონი აკვაკულტურის შესახებ, რომელიც ის ერთ-ერთი პუნქტი არის თევზის ჯანმრთელობის კონტროლი თევზის მეურნეობებში. შესაბამისად, თუ ფერმერს არ ეთნება ხელმისაწვდომობა იმაზე, რომ კონდეს ქვეყანაში შესაბამის ლაბორატორია და სერვისი, რომ აკონტროლოს თევზის ჯანმრთელობა, რა თქმა უნდა, იქნება პრობლემა ყოველთვის ამის. იმიტომ აი ამიტომ ხა ეს კანონი, რაც აკვაკულტურის შესახებ იქნა მიღებული, რა თქმა უნდა, ჯერ პროცესშია და ბევრი საკითხებია, რადგანაც უნდა ვიმუშაოთ, რომ დაიხვეწოს ეს. თუმცა ის, რომ თევზის ჯანმრთელობა უნდა გაკონტროლდეს, ხარისხი უნდა გაკონტროლდეს, ეს არის აუცილებელი და ვფიქრობ, ერთხელ და სამუდამოდ ეს დარგი აკვაკულტურის სურვილის არარსებობა დღევანდელობაში მთავარი დამოკიდებელი შესაბამის ინფრასტრუქტურული გამართულობა არის პრობლემა, რასაც ვთქვათ, მეტი ფინანსები დაჭირდება, მეტი დრო შეიძლება დაჭირდეს, ვიდრე წინა დასახელებულ ბიზნეს, თუ მათ შორის ბიზნესის მხრიდან მოთხოვნა პრინციპში, ანუ ბაზრისგან იმის საჭიროება, რომ იყოს ყველა ეს ეტაპი გავლილი და ისეთი პროდუქტი იყოს მოთხოვნილი. ნახეთ, როგორ არის თავიდან და თავდაპირველად, ეხა ის პერიოდები, როდესაც დარგი ზოგადად რაღაც გარდამავალ პერიოდს განიცდის, რა თქმა უნდა, არის პრობლემები და მივდივართ თქვენთან, რომ ეს ყველაფერი გამოსწორებული იყოს, მაგრამ ასევე იყო, როგორც ბიზნესის მიმართულებით ნაკლებ ინტერესს წარმოადგენდა, თუმცა ეხლა, მაგრამ მოხმარება, ნახეთ, როგორ არის 97-18% იმპორტზე ვართ დამოკიდებული, ხოსტის სტატისტიკური მონაცემებს შევხედავთ. შესაბამისად, ესე იგი, მოთხოვნა ბაზარზე არის, უბრალოდ წარმოება არის ჩვენთან მცირე. ესეც იყო იმ პერიოდი, მაგალითად ეხლა და დღეს პერიოდი, რომ ზღვაში ხდება
ხდება აკვაკულტურის, უბრალოდ მარიკულტურის ზონების გამოყოფა, ანუ ის ზღვის ზღვაში ზონირება გამოიყო მარიკულტურის განვითარებისთვის. ეს არის ერთ-ერთი ხელშემწყობი იმისთვის, რომ მოხდეს თევზის წარმოების წარმადობის გაზრდა ჩვენს ქვეყანაში. ეს არის ბერულ მეურნეობებს გულისხმობ ამაში. ჩასასმელი მასალა, რა თქმა უნდა, უნდა იყოს ხმელეთ მოყვანილი ჩვენთან, რაც შეიძლება რომ ზღვაში გავიდეს, და ამიტომ სახმელეთო მეურნეობების საკითხი დღესადღეს საკმაოდ საინტერესოდ, იმიტომ რომ დარგი უნდა განვითარდეს სახმელეთო მეურნეობაზე, რომ ხელი შეუწყოთ მარიკულტურის განვითარებას ჩვენთან შავზღვაში. შესაბამისად, იმპორტის საკითხით მე რაღაც არ მაქვს ილუზია, რომ უახლოეს პერიოდში ჩავანაცვლებ, თუმცა შეგვიძლია რაღაც პროცენტული მაჩვენებელზე იმედიანად ვიყოთ, რომ აუცილებლად შემცირდება იმპორტი, როგორც კალმახის, ასევე შავზღვაში ის ორაგულის, რასაც კალმახის, გადაზრდილი კალმახის სახეობის, რაც საკმაოდ მოთხოვნადია დღეს ჩვენთან ბაზარზე, სამწუხაროდ ხდება მაგის იმპორტი. ამ მოთხოვნიდან გამომდინარე, რაც არის და თქვათ მოხმარების მიმართ ინტერესი რაზეც არის, რამდენად არის ჩანაცვლების ნაწილში? ანუ მოთხოვნა ისეთ პროდუქტზე არის, რომელიც მომხმარებლის მხრიდან არის საინტერესო, თუ შეიძლება ვთქვათ, რომ ადგილობრივი წარმოება ვერ შექმნის ალტერნატივას? ნახეთ, როგორ არის. ჩვენთან ძირითადად საქართველოში და განსაკუთრებით დასავლეთში მოყვარულები არიან კალმახის და ორაგულის, ცივი წყლის თევზების, აღმოსავლეთში მოგეხსნებათ ეს არის ცივი წყლის თევზები, როგორც არის კობრი, ამური და ასე შემდეგ. მაგრამ ნახეთ, როგორი საკითხია აქ მნიშვნელოვანი. მხოლოდ ნედლეულის თევზის წარმოება სამწუხაროდ ვერ გვაძლევს რაღაც დამაიმედებელ მაჩვენებელს. ამიტომ თუ მოხდება ის, როცა წარმადობა გაიზრდება და აუცილებლად მოხდეს ქვეყანაში თევზის ნედლეულის გარდა მეორად პროდუქტად გადამუშავება, იქნებ მასში მაჩვენებელი ამ ციფრების აუცილებლად შეიცვლება. ამიტომ მხოლოდ ნედლეულად წარმოებული თევზი ქვეყანაში სამწუხაროდ აი ამ სტატისტიკას ვერ გვიუმჯობესებს. მეორე მხრივ, ჩვენ ვხედავთ, რომ აიგივე გადამუშავება და ქვილის გატანა ხდება აქტიურად, ხო, მეზობელ თურქეთშიც მათ შორის, რაც ცოტა განსხვავებული პროდუქტი არის, სხვა დანიშნულებით არის და არა უშუალოდ საკვები პროდუქტად ადამიანებისთვის მისაღებად. აი ამ ნაწილში რა რეალობა გვაქვს და რამდენად შეიძლება შევადაროთ ეს ორი მიმართულება, რომ ერთი, ვთქვათ, უფრო უკეთესად განვითარდა ამ დროის განმავლობაში, ან რა სჭირდება ამ მიმართულებასაც? ახეთ, როგორ არის, შეიძლება თევზის გადამუშავების მიმართულებას, რაც არის ჩვენთან თევზის ფქვილის წარმოება, რა თქმა უნდა, ეს კონკრეტო ჩვენი მიმართულება არ არის, ამ სხვა დანიშნულება უფრო ეკონომიკურ თვალსაზრისით და თევზის ეწვის სახით. ეს საკითხი როგორ დგას, ქვეყანაში ყავს ხუთი ლიცენზიანტი კომპანია, რომელიც თევზის ფქვილს ამუშავებს და შემდეგ გადის ეს ექსპორტს, და ყველაზე მოთხოვნადია, საქართველოს ჩვენ რამდენი მიჯერ გქონია კვეთა ამ საკითხთან, და ყველაზე მოთხოვნადია საქართველოში წარმოებული თევზის ფქვილის ხარისხიდან გამომდინარე ევროპის ბაზარზეც თუნდაც დაშვებულია და საკმაოდ მაღალი მოთხოვნით გამოიხატება. თუმცა ეს დამოკიდებულია იმაზე, ეს მაინც არის ბუნებრივი რესურსების მოპოვება და ეს წარმოება მაინც დამოკიდებულია თუ რამდენად ყოველწლიურად რამდენად უმჯობესდება მარაგი ზღვაში. კი ბატონო. მოკლედ ამ ეტაპზე ფაქტია ის, რომ ბევრი სიახლე კიდევ გზაში არის და კი, აი მოკლედ შევეხოთ, პატარა მიმოხილვას გავაკეთებ. აკვაკულტურის შესახებ ეხლა ფაომ და გააკეთა სტრატეგია, შეიმუშავა სტრატეგია დარგის განვითარებისა და ვფიქრობ, რომ უცხოელი ექსპერტები იყო ყველაფერს ჩართული და ათ როგორც ადგილობრივი ექსპერტები, ასე უცხოელი ექსპერტები, და ვფიქრობ, რომ სწორი მიმართულება და სწორი გზამკვლევი უკვე აქვს დარგს, და შესაბამისად აუცილებელია უფრო სწორი მიდგომებით ამ მიმართულებას მიუყვეთ, მიზნობრივად მიყვეთ. ასევე გვაქვს კანონი აკვაკულტურის შესახებ და რა თქმა უნდა არის ახლა პირველ ეტაპზე ფერმერები, მწარმოებლები მათ სკეპტიკურად უყურებენ, მაგრამ დროთა განმავლობაში ეს ყველაფერს დაიხვეწება. ასევე სურსათის მიმართულებით საკმაოდ გააქტიურებულები არიან და ხარისხს თევზის ამოწვევენ, კაცრად ამოწვევენ, და ეს ძალიან კარგია, რომ ჩვენ პასუხისმგებლობა უნდა გავითავისოთ ჩვენს წარმოებულ პროდუქციას, რომ მომხმარებლისთვის ის იყოს თევზი როგორც ჯანსაღი პროდუქტი, არა პირიქით მავნებელი. ანუ ძალიან ბევრი სიახლეებია და ვფიქრობ, რომ აკვაკულტურა ზოგადად ქვეყანაში, მითუმეტეს ახლა ზონირების საკითხი როცა უკვე გადაწყდება და იქნება ეს დიდი ფერმები ზღვაში, მნიშვნელოვანი სიტყვა სიტყვის უკვე ქართულ ეკონომიკაში, ქართულ ბაზარში და ბაზარს, და სულ ფიქრობ, რომ წარმადობა როდესაც გაიზრდება, შესაბამისად
ფასი იქნება ხელმისაწვდომი. დღეს სამწუხაროდ ვთქვათ, ესე ტურისტულ სეზონზე დამოკიდებულები ეხლა მით უმეტეს ბოლო პერიოდში გაიზარდა მოთხოვნა იმიგრირებული რუსი უკრაინელი ტურისტების ფონზე. სტატისტიკურ მაჩვენებელს კიდე რაც შეეხება, საქსტერმა გამოაქვეყანა მაჩვენებელი, რომ 2021 წელს უფრო მაღალი იყო თევზის წარმოება, ვიდრე 2022 წელში. აქ ხაზგასმით მინდა თქვა, რომ 2021 წელში მეტი წარმოებული პროდუქცია თევზპროდუქტი კი არ იყო, უბრალოდ პანდემიის პერიოდში დაგროვილი რესურსი იყო ფერმერულ მეურნეობებში, რაც რის რეალიზაციაც მოხდა 2021 წელში. იმიტომ რომ პანდემიის პერიოდსა პოსტპანდემიურ პერიოდში მოხსენებაც ბაზარზე აისახა ეს პერიოდი რეალიზაციის თვალსაზრისით, ფერმერები ვერ ახდენდნენ რეალიზაციას, არ იყო ტურისტთა ეს მარაგები, რაღაც 2021 წლის მაჩვენებელი წამოწია ცოტა მაღალ ციფრზე, ეს იყო ის, რომ მეურნეობებში იყო დაგროვილი მარაგი თევზპროდუქტების. ბატონო, მადლობა. მადლობა სოფოდია სამიძეს, ორგანული აკვაკულტურის განვითარების ასოციაციის ფურეჯის თავმჯდომარე, საუბრობდა საქმიან დილას ეთერში.